პროცესი, რომ პოლიტიკურ ხასიათს ატარებს დღეს, პრაქტიკულად ყველა მოწმის ჩვენებით დადასტურდა. სოციალური მომსახურების სააგენტოს უკრებლო ყველა თანამშრომელი აცხადებს ისინი ამაყები არიან იმით, რომ მონაწილეობა მიიღეს ქვეყნისათვის უპრეცედენტო დასაქმების პროგრამაში. ასევე იყვნენ ადამიანები, რომლებიც უშუალოდ ამ პროგრამაში იყვნენ დაკონტრაქტებული და მათ მიუხედავით ისა, რომ ვერ მოასწრეს სექტემბერში სამსახურის ვალდებულებების განხორციელება, სრული მზაობა გამოთქვეს საიმისოდ, რომ ისინი ნებისმიერ დავალებას შეასრულებდნენ, რასაც მას სოციალური მომსახურების სააგენტო დავალებდა. რაც კიდევ ერთ ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ ისინი სულაც არ ყოფილან პარტიული აქტივისტები და ესეც არაერთი მოწმის ჩვენებაში დადასტურდა.